წითელი პარასკევია ტრადიციულად ყოველ წელს გავდივართ სასაფლავებზე, ყველაჩვენ მიცვალებული საფლავებზე კვერცხებს დავაგორებთ. პასკა იქნება, პასკას გავჭერით. აი მოდის ხალხი, ზოგი ემიგრანტია, ზოგი ვინ არის, მოდიან ყველა თავის მიცვალებულის სასაფლავებზე, პატივისცემენთავან წასულებს. იმდენი ხალხი მოდიოდა მთელი თბილისი, მთელი გორი, თუ ვინმე სადაც იყო და ვიღაცა ყველა აქ მოდიოდა, ყველა აქ იმდებოდა. დღეს რა ვიცი, აი ცარიელია სოფელი. ერთ-ერთი მდინარე გვაქვს, ეგეც ახლა მოდის. მდინარე ხევი ქვია, ჩოლები ხევია, სახელი არა სახელწოდება. ეს არის, აი ეს მხარეა ჩვენი გვერდზე ოსური სოფელი ჯუგანტკარი, იმათი მიცვალებულები არიან. Ну, დროდროსა იყო და მშვიდობა, მაშინ ჩვენ შემოდიოდნენ ერთ-ერთად. ერთმანეთისთვის არასოდეს ზედმეტი არ გითქვია, ერთმანეთისთვის დავადებინ არა საათს ჩვენ დავიბადეთ მოვდივართ სუნებულურად, მაგრამ დღეს შუაში ვინც არის კარგად მოგეხსენება. კვირა დღეს გამოდივართ ჩვენ საფლავზე. აქ ტრადიციულად ზოგი ორშაბათს გამოდის. დღეს ამოვედით ჩემი ოჯახით, ჩამოვედი თბილისიდან, დავასუფთავეთ საფლავი ჩემი წინაპრების. გავაგორეთ კვერცხები ტრადიციულად. დავასუფთავეთ ყველა საფლავს, თუ გამსუფთავლებელი არ აყავს, რომ არ იყოს უპატრონოდ მიტოვებული არც სოფელი და არც საფლავი. ჩემი შვილები თბილისში სწავლობენ და ვთქვილოთ, რომ ვთქვილო კი არა, არასოდეს არ დავავიწყებ ამ სოფელს, იმიტომ რომ ეს ჩემი კერა, ეს ჩემი ფუძია, ეს ჩემი ფესვები აქ არის. აქ დავიბადე, გაქვნა დავიმარხო მეც აი ამ ძვირფას მიწაზე რა. აქვე არის ბარბარეს ეკლესია, ძალიან უძველესი, სადღაც მე-4 საუკუნიდან მოდის, როგორც ჩვენი წინაპრებიდან ვიცით, უძველესი საფლავია ბარბარეს ეკლესია. ორ ბარბაროვას ჩვენი სოფელი მთლიანად, ჩვენი ზეითუბანი, ქვეითუბანი, ორი ხურვალეთია, პატარა ხურვალეთი, დიდი ხურვალეთი. ამოვდივართ ჩვენი შვილებით, ჩვენი პატარებით ბარბაროვის ეკლესიის დროს და ტრადიციულად ვაკეთებთ იმ ტრადიციულ სუფრას. ჩვენთან არის ჩვენი სოფლის დღეობა 21 სექტემბერი, ღვთისმშობლობა და იგივე დღეობა არის ჯუკანტკარში. და როგორც შეგვიძლია ხოლმე ერთად იქიდანაც სიმღერების ხმა მოისმის, აქედანაც სიმღერების ხმა, ბოლოს ერთმანეთთან ვერ მივდივართ.